아니, 막상 내가 버려볼 게 대도시에 막 주산에 받침 살았을 때다 죽은 것 같다. 베르나 또 베르나 콜라우 에크란 앱스 아리스타 베르니 시뮬레이터리 투 매니저리 익스오리 구인다오 에클라우 바자리아르 리가로치 루디오 라카로치 와그젤 와이메 치미가 쭈 오빠 퍼펙토 쭈 오빠 Tentatamente mo kivi da tsuma mara ara usho sara. Aha, ine bet, mi tweet. Ka i hare, aba tkhe ich, aba tkhe ich. Tula be, ar mogen tidot, mongeri dot. Mobzandit, mobzandit. Mogu martet, kuelo pers, gagi chi taut. Tak, reg wak chen ime pshirak kya. Sade cere boda chen isa. დასუფთავებული რამე ხომ არა გვაქვს? ა? დასასუფთავებელი ხომ არაფერია, მეგობარო. რა ხდება? აა, ბიჭო, ისაო, ჩე, ვაიმე, ოქრო არა მაქვს, ჩემი კაი ნიკალაიო. აა, ბიჭო აა, ბიჭო, გაიგე, მეორე მაგიდა უნდა თქიდე, რომ ეს ხალხი აქ იმიტომ იდგა, რომ მაგიდაზე ვერ ჯდებოდნენ. მიხვდი? ვა, შენ შემოგევლე, ვაიმე, ეხლა რა გინდა შენ? აა, ნუ რა თქმა უნდა, ლუდი გინდა, რაღაც სხვა რა უნდა გინდოდეს ჩემი, რომ მეც დაგისვი რა კითხვა რა ჩემი, რომ მე ეხლა ბაზარი არ არის. მიირთვი, ეგაც იმათაც ორი უნდა, ოკეი. ეხლა აჰ, ეს ერთი გუდი დავასხით. ეხა პერფექტო. პერფექტო დავასხით, ეგა. დაი. დავამოწმე. ინებეთ. აბა, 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 აბა. დავიდა. მოკიდა ხელი. აა, ჭაპ, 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 ეგ არის. მორჩა, მორჩა. აჰ, ჩვენი ელალო. საკრამის ხომ არ მოყვებით? რა არის ახლალი? დაბ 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 კარჩი რაღაცებს და კაი მაგი და გვინდა ჩვენ. მაგი და გვინდა. არა, აქ არ არის თანდა ჩემს ოთახში, ჩემი ოთახი საძარი. აი ოთახი. ჩვენ შეგვიძლია ვიყიდოთ ულუჩენიები. ანუ მაგ მაგი და მაგი და მაგი და აა საიდან ვაკეთებ? საიდან ყიდულობ მაგიდას, ბიჭო? ეს რაშირენიები არის. აა, დასტავკა, ეგა ტავერნა. ბიჭო. ვარღადავ. აა, მებელი, ბიჭო, აგერ, მებელი. 35 იყო, სულ რაღაც. დავაი. ჩავაგდეთ. დასტავკა. დავაი, ველოდებით. გამოდი ახლა, გამოდი, გამოდი, გამოდი ახლა შეიძლება. და, ოკეი, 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 ოკეი. აჰა. იმათ უკვე უნდა თიქლუდი, ხედავ, ხედავ, ეხლა, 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 ეხლა. აჰა. ეხლა იქნება ჩემო პატიცებულო. ალბათონო. так, ოკეი. აი, გარე. ჩავყაროთ ესენი აქ. აჰა. მოგვიტანეს. ოპ, ოპა. დაი, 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 დაი. ფაქტობრივად აა მაჩარე აი ამ შემ დავხვდეს ეგ აა აი დასტაჭ and and როგორ მატერიალები დიდი ზეთი აი დი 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 მივადგათ ესე ცოტა ადგილი დავუწყოთ მოდი აჰა აჰა ორი კაცი უკვე დავაი შემოდით, ჩანს ჩამოსხედით. აა, ოხ, უიმე. დედა, დედა, თავი არ თავი მიკვდება, ბიჭო. აქ ხალხი ზის და ლუცელოდება. მე კიდე აქ ბოდიალობ რაღაც, ბიჭო. აი, ეგ არის. ეგ არის. აბა, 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 აბა. აჰა. ინებეთ? თქვენ ხო ახალავე იქნება. პატივცემულო.
Perfecto. Perfecto. Magram, ehra, ugue. Me robot otro, guiceps. Ehlave. Мне როგორც ვატყობ, უკვე გვიწევს ახალი იმის გამოძახება რა, ხოზე ხა. აბა, ეგა. ოჰ, შეიძლება მოგევლე. დაგემრილა გამოაბოყინა ვიღაცა. ეხლა ვერ დაგისხავთ თქვენ. Ara, ay amasunda. Так, окей. Эссе. А смотри-ка, чем я тахи со страфот кучердеба. Имис шеквета, как я. Ресурсебис, ра, ано. Опа. Ар меқопа, 20. Эгай. Давида 20-ის მოტანაზე მოვაწერეთ ხელი. გავواردით ახლა უცბაშად გავავლოთ ტიპები. ოპ. ტავ. ეგ არის. ანუ დავი. ეგ არის. ვი. აჰა. მოვიდა ცხენი. ეგ არის. აჰა, ოკეი. დავი დაყი. ოხ, შენ შემოგევლო. Давай. Ага, их. Эба, хе. Так. Эхла, вы икнеба, мегобребо. Голеа, дайте хот, а мы ицкинут. Так, эрти, ори. Сами, отхи гуинда. Опа, эхла, вы. А, бедия. Гудия. Perfektia. Bedia. Vajca. Jár mojí co najímas, kase gibitari. Rása, ni to gamo guivida. Aha. Ამას რაღაცას უკეთებდი, აღარ მახსოვს. აა, აიქ მე სასახლეში ჩამიგდო. ნაგავის ყუთში. აიქ. კაი, რამდენს უნდა? 1, 2. 2-ს უნდა. კარგი. არა, 4-ს დასჭირდება, იმიტომ რომ კიდე ორი კაცი მოდის ახლა. და ესე იგი, ოპა. ოპა. აგა. ეს გადავაგდოთ. Good. Okay. Brilliant. Опа. Ага. Эгони. Левели 13-ია. Так, опа. Новакриале. Okay. მოვიდნენ ჯიგრები, ცოტა მივხედოთ მე სხვასაც. Так, окей. Всё. Карги. Так, რა თქმა უნდა, დალაგების თემა. ეგრე და უიმედა. აქ ფელი სამქონია.
Shit. წყალი გავითავდა. მეგობრებო. ვაი. აპს. აჰა. ვაი. სწორად დავედრა. ოკეი. ეს ერთი. ესეც მეორე. აა, ხორჭა? არა. არ არის გარეშხილი ბოლონი. აი, ხა გაიეს. აი, უნდა ვასკლავი მე. უნდა იმენა გაიბრწყინო, იგარიგე. ინვენტარში რამე მაქვს? არა, არაფერი აღარ არის. აი, ისინი ელოდებიან. ელოდებიან. ეხლავე. პერფექტოს მოგიტანთ რაკი ამდენ ხალს ელოდეთ. აბა. მე ერთვით ინებეთ. ეხლა მე ჩავკეტა უკვე ცოტა ხანს. ორე. ამოსუნთქვის საშუალება აღარა გვაქვს. ეგ არის. დავედით და აკ ოჰო ბიჭო, მაგრად მიდის, მაგრად იმაშება რა ეს. ლუდი მიდის, იმასავით, თავი რა. აა. წყალივით ისმება ლუდი, წყალივით, ძმა. хорошо. კიდე უნდა გამოვიყვეროთ. ფაქს არა გვაქვს ლუდები. გამოვიწეროთ დასტავკა. ლუდები გამ 20 გამოვიწეროთ ისევე რა, მაგის 16 მითუკეთეს ბიჭო. ფული გვაქვს. აი ეგა. ბაკ. улучшениеები, ძმა. სამლა ბლუც, კავალოტკა, ბარ, კრიუკი. ლეველ 1-ზე შეგვიძლია გადავიდეთ. დაჟე შეგვიძლია level 3-ზე გადავიდეთ. ნოვე კლიენტი, ნოვაა მებელი, ნოვაა დეკორაცია, უნიკალური გოსტი, ნოვი ტუალეტი, ნოვი რაბოჩე მესტა, ახალი სამუშაო ადგილიო. ნოვე მებელი, ნოვაა დეკორაცია, რაშენ ტავერი, ნოვე კლიენტი. აჰა. 100 გადავიდეთ. 100 აღარა. ფული 100 აღარა მაქვს, გავაკეთოთ 1000 ხარ. გაი დაიკიდე. აა. ეხლა მოიცავშე. ვითომ ჩავკეტე ისა. პატრული გინდა? ბიჭო, მე საჭმელი უნდა ახლა ამას უკვე. ხა თუ გამოხმაურებას დამიწერს ბიჭო. ტაქს, ნუ просто ფენს ფაგზა არა გვაქვს. სამოც. კი ბატონო, დაკეტილი მაქვს ოგექს, დაწერია და დაიკეტაო. აჰა. ეგრე. შემიძლია კიდე ერთი ის ვიყიდო, ფოთაშორის. მაგიდა, მაგრამ მოდი ეს არა მაგიდას აღარ ვიყიდი ახლა. რატო იცით, გავაკეთოთ გაუმჯობესება რა. აჰა. ნაის. Okay. Nax. Jigrebi 32 ვაჩი მიგო. აა. რაღაც მგონი დალაქავებულია, მეგობრებო. აი, ჰე. ალაპუიანი ფეხებით არის ვიღაცა შემოსული ვიღაც დებილი დეგენერატი ვიღაცა. Так, მე 4 ლეველზე ვარ, ესე იგი, რომენ
კოპიტე ნობი უროვენ ტავერნიო, კაროჩე. მე მოკლედ ყველაფერი გასაგებია, წავედით ახლა ჩვენ დავიზინოთ რა. აი, მაიცა ტავერნა არ უნდა დავკეტო რამე რო იყოს. არა, ეს ტავერნის კარები არ იკეტება. კარგი, მაშინ ჩემ კარებს ჩავკეტავ აი აქ, ვარ შემომივარდეს ვინმე. კაჩაღები ღამე არ შემომივარდნენ. ბიჭო, ეს მაინტერესებს, ეს ხარტაშორის საქმე წავიდნენ რამეს. აი აქ რაღაცა რაღაცა ბოროტი ჩანს აი აქ. მე სადავა საერთოდ ისე ფენში ვაძახეს. ახლა მე სადავა, ტავერნა სად არის, მაგრამ რომელია აქ ტავერნა? კაი დავიძინოთ. მოდი აქ დაჯექა ხალო. შარი შური შუქურა მაქო გოგო შუშანა. დავიძინეთ. აი მამალო კროსები ბილოვანო დილი სათი 10? ვა. აა ერთ გადგა ბიჭო, ერთ გადგა. აა. კაი, დავედით გავხსნათ. დავაი, აბა დილის ლოთები. დავაი, ხაშ. ასე გვინდა ახლა ჩვენ რო გავაკეთოთ, გაუმჯობესება პახოთო, მეგობრებო. აა. ლეველ მე3-ზე რო გადავიდეთ, ნუ აი რა ბოჭა იმეს, ახალი სამუშაო ადგილი. რას ნიშნავს არ ვიცი. მაჩა დერტა. აა, კრიუკებიო. რა არის? აა, ძეხვის ჩა. ნიხოია სიმბე. სკლადის გადიდება შეგვიძლია 50-ად. სტოლდია ბლუ და შეგვიძლია 30-ად. აბა ერთი რა არის? სტოლდია ბლუ. Так, стол для блюд. Теперь вы можете складывать тут торговые блюда, чтобы, например, взять на поднос более нужный заказ, а затем вернуться за уже готовым на столе. Так, готовые блюда не портятся, поэтому вы можете вернуться за ними, когда захотите. А, я к чему тебе давал лаго, олифери, гамиге. Да, ანუ გამზადილი ბლიუდები შემიძლია დავაწყო, გაიგე შენ, ა? ანუ ეხლა უყურე. Good. Perfecto. Perfect. Good. Perfect. ეგრე მივდივარ არა აქ არ აი აქ შეგვიძლია აა აჰა მეხე აი ესე შეგვიძლია რა გამოვამწკრივოთ და გავამზადოთ დავაი კიდე არ ფუჭდებაო რა კაროჩე გამზადილი საჭმელიო თუ რაც არის რა ესა და შეგიძლია ესე იგი ესე წინ რო წაიგდო საქმე. აჰა. რა არის ხალხიო? აბა თქვენ რა აგნებოდი? აპა, მოდიან. აი შენ შემოდი. აბა შენ რა გინდა? 1x-ზე. აა, кай ეხლა ვიქნება. იმათაც აბა რა უნდათ? აჰა, ლოდი უნდათ 2x-ი. ეგრე. ოპა. ოპა, ცენტი მჭირდება რა, რომ მიუტანოს ფორმეჩი. დავა დალეთ. გუდ, ოპა, გაუხარდა. კიდე მოდიან. ჯერჯერობით ფული არა გვაქვს. რომ
Opa. Perfecto. Va? Iksorio. Ah, hlavě ikneba mamak. Deserti. Ese sorry. Savatanem. Opa, aba. Mistit. Ama bir asam artıkın ya. Mirtit, mirtit. Ama etme şey. Opa, gidin mutiyen, mutiyen, bitiyor, mutiyen, mutiyen, mutiyen. No, no, datkıma da imet atılı değil mi dat? Rahtı ba. Veri gavi gira muhtanik. O, meç rağası vermiyor gira onları. Era problem var. Kay. Çıkapan çıkapan. Ulan. Ehlave ikneba qolife. İnebet. Opa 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 opa. Aha. Norat kama onda. Ak. Ola poyani pekhebit aramish vimyar shemoitios. Egre khvar sheileba. Ah, ne kadar gatsa. Eha, podişik halbaton gallodinet. Meşe mogevlet. Garuç, maitsa. İnebe. Odiyak. Yavaç kriyalit. Opa, egar. Egar. Ve, kuligua kasta. Ah, ehlave tkenskin dat, ehlave. Kvenc ludi gindat to chemo rogor uqas khals ludi a uqas ager inebet am barem imas oknat chaurets khot opa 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 aha sats qali modi ak Tkali bicho. Ah, hai, tkali. Hovar mi radovi bicho, gdje smo jedno sadari bicho. Hopa, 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 hopa. Eh? Kava kriya le tu arach. Tak, tu kaya lagi dat. Aks. Este egi ima tunda. Ama tunda. Oh, çim to. Ima tunda, ama tunda. Azı karo. Davida. Esterti. Esori. Sami Otri Inebet, inebet Dat kvenc Inebet Huh Tak, mevgol ishe gudzili ya upe ragasa vichalichot Ulučenie skladi Ara, modi ya izga vakitot pizda piraba Opa Tak, tuvaleti Tuvaleti da udgit klientep şikev. Şardiz buşte bir var da uskudit. Tak, kargi, tuvaleti da udgit. Kibat onu. Gide la şeyit valla. Ayak rahat. Aa, maitsa.
Aha, uram, coś o lety tak widzę, tu ale to opa, opa. Podlosi lucie nie оставлять jego na długo грязным. Он будет ужасный. Теперь таверне есть туалет. Иногда клиенты будут заходить в него. Грязный туалет будет наносить вам ваши... Ага. Короче. А... Колбасы бещевка. Это то клиент, если все, блядь. А... Ага. Ага, карги. Ещё? Так, вот хица легенда, трое хавик не было. Мегобре было. Ага. Пен, а. Вот хица легенда. Шемешала сами у туда, подышли. Мальчик, я беру рабок. Хе, а захочем. Так, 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 так. Good. Так, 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 кушай, не дадут. Так, карги. А давай кто-то есть. Необычные клиенты. Вы становитесь популярнее и привлекаете внимание. Иногда к вам могут зайти необычные клиенты. Кто-то попросит о помощи, а кто может выйти. А ну, я тогда 10 клиентов еще молю, но зоги так мальба смоет косу. Зоги, либо шарзы и косу. Чтобы поговорить с клиентом, кликните, будьте вежливы со всеми, слушайте их и обслужите, как полагается. Короче, когда станировать тавази, они его замедим в дивару, да, и чистит быть, да, хуазыха, да бычо. Ара перечек и шалут пара вистану. Давай, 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 эгари. Так, кава, куда писака и путари. Давай, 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 давай. Чава где-то. А вот раз отдается, я там минус отфирал от того. И вот с лапараки уже, походу. Угольный. Да, он да. Что там монеты бы хвала как-то? Подмети монета. Кай, мючет подмети монета. Падло бава. Калас мовука би урвак, кака дек себе, калас има тацки висац казахтарши утлияо. Давай, шеници, мовука бису калас. Эсети кетиле би урварти, чвен мовука би, тиях, тиях. Чвен сахели гавит кватунда, и небет. Так, давай, да, ес мовут миндет. Эгари. Да, о-хо-хо-хо. Иса, как я. Астропод, кирдеба. Астропод, кирдеба. Опа, колба себе учим. Ара, радус колба себе. Майся, джер... Джер модрис. Эс, себе с гамовицер, джер. Хух. Плюс, а ты вежливый хозяин. Принцесса, бетайна. Ага. Да, он так или он, а-а-а. Могу ребулзе, киде он, да. Мет помитанис. Так, и кра он, да. Орицали он, да. Эти самит. Эхлаве. Небет. Аба. Рахтеба. Апа, эгэбэ. Плюс эрти. Ага. Киде мудиан. Киде гиндак, алло.
გალოწდება ეს აბა. ა, კარგი. ჩატო ავარი წავიღოთ. დავი, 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 დავი. ეგ არის. იო, ბრატ, ეხლა რა იქნება? გადავალსო ჭიქები დაიცა. კი არა და კათხები გადავალსო, კათხები. ო, ოხ ჩემი. აი ეს მესმის, აპა აპა. სამი კათხა აქ დალეულები და ხო არ გადავ. ინებეთ. რას მოგვიყვებით? საინტერესოს. აჰა. აპა, ხალხი, ხალხი უკვე იმენა, იმენა მაგრად. ვიკაჩებით, ბიჭო, ნახეთო, ხალხი იმენა. იმაშვე. ტიპო, რაოდენი ჩიქანდალია ტიპო, ჩემი ასეულ. ოპა. ოხ, ჩემი კაი. მოვიდნენ ეგრევე. ეგრევე მოვიდნენ. ყვაბი ძიებიც. ინებეთ. რას მოგვიყვებით? აა. ნიახ. განსხვავ არაფერს მოგვიყვებით, ბატონო. ჩემი სახელი გავარდეს, უნდა სახელი გაგვივარდეს, რომ ძალიან თავაზიანები ვართ. გამიგერა ხდება? ესე უნდა იფიქროს ხალხმა, რომ აქ დაბოჩი ყველაზე მაგარი ტავერნაა მთელ დუნიაზე. ვერ გავრეც, აი გაიდეც ხა. მოდი. აი. იქსორიო. так, ეს ვინ არის? ა, ტუალეტში. აა. ტუალეტი ამოქმედა, ბიჭო, და так, кай, короче, мать. ინებეთ. მეცა. ინებეთ. სტოპ. მეცა დერებს და გასვა, ხარ გადაიდი. ბალინ. Короче. Акс. Давигале, бичо, майца все уна давкето ехал, поде. Марсла давигале. ტყუპი მოვიდა. ბაზარი არ არის ეხლავე. ეხლავე. აბა, რას ბრძანებთ? რამე საინტერესოს ხომ არ მოგვიყვებით? თქვენს ხომ არაფერს მოგვიყვებით? აა, ოკეი. აბა. ვალედი, კრედიტ კარდ მოშ დასწარეს, ანუ.
Geil, das ist neu pickelt. In der Bett. Aha, Level ja gut hier. Da wird die Toilette gehabt, zumindest. Was haben wir gearbeitet? Ja, das haben wir immer gearbeitet, oder? Wer das? Wer das? Da haben wir jetzt ein Schema. Wir haben auch ein Schema. Так, и такая у кочак это или маг. Ху, сама создать и гавак это, причем это лагинга. А, чем и гай не галай, то... Али гавак это удар от команда. Эй, мальчик, албаса бить гамовица, вот это мере има саукан. А, да вам тавро только и са. Мене давам таво туке ени видео. Ой, ца? Давам за дебе хламе. Чекаби гами талда. А, чеми. Так, карги. Товари, товари, талды бауке. Короче, если я говорю, что я не хла раз пакетил. Да, ставка за майсады. Улучшение бил наход. Майсами губара. Так, новая декорация, новая мебель, новые сабик, новые рабочие места, кадров, найми помощников. Ага, у кого мед халявился, у кого помощники бежит, так я его еще вызвали. А, да, акара. Мойца. Барило. Барши рахтеба, лучше рабочее место, большая посуда. Сидение за стойкой. Ага. Сковорода, левелети, открывается главное оружие повара. Так. И потом, теперь у вас есть сковорода, вы можете найти его в меню инструментов таб. С помощью него можно прогонять некоторых... Ага. Тапчик для таукару твира себе. Кладись гаганьере баурмус да тихис, каваке тот, лучше рабочее место, больше посуды. Я есть каваке тот. Ага. Берлин, айца. Криуке бигуинда. Нерадкмаунда. Сасиски рочамуки тот.
და აი ახლა უკვე შეგვიძლია გამოვიწეროთ მაგალითად 10 SOS და ასალ უნდა გადავას ჩარბოთ. აჰა. ეგარი. აბა რეები გავაკეთეთ, აქ რეები გავამზადეთ, ხრენივოს ლაი. აა, ეხლა მომივა და სასისკებს. აა, ლუდი და სასისკე, ვაზე ხარ და ბიჭო, ა? აა, ლუდი და სასისკე. ო, აა, აი გავაგანიერეთ ახლა, მიხდი? აქ უკვე შეგვიძლია კიდე მაგიდები ჩავამატოთ ახლა. ჩემი კაი. ესე დავაყენოთ ასე და აა მაიცა მოვიდნენ ისე ბიჭო. აა აი და შემოვიტანეთ ძლიერ. აიგა. აქს закускები კლიენტი მოგვიდა დაკაზებად მე თქვენ მაპიტკი ნოის закуски купите ресурсы в магазине и отметите их на склад. Удерживайте лишь, чтобы расставить закуски на полке. Окей. Базари арари. Майца. Ай. Уф, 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 бичо, радзе хве бьячи. Магари ари. Магари ари. კაი, გავხსნათ აბა. ერთი ვნახოთ ძეხვებს როგორ მიირთმევენ ჩვენი კლიენტურა. 5 კალბასა უნდა მივიტანოთ და 5 ძეხვი უნდა მივიტანოთ. ეს რა გაიჩნდა, ხო? დღეს მენიუშია ლუდი და ძეხვი. 10 ლუდი, 10 ძეხვი. ჩემი კაინი გალაი თო. ჰე. აბა ნახოთ რა შეუკეთავენ. მაცა მაინტერესებს. 1 სოსისი და 1 გრანაირად ბიჭო. მაიცა. აბა. ნახა, ვესაუბრებით რა ყვაზე ხა. ის ლუცოსოს ის ზეხსაჯავს, მალადეც, კარგად გაინაწილეს. ორი ლუდის ფული არა ქონდათ ეთყობა. აჰა, შემოვიდა. так, რაგინა, რაგინა, ამათაც ერთი ზეხიო და ერთი. ისა ჩამოვას ხა. ეხა ბევრი ხალხი მოვა აქ, მე ეგრე ხდები. ინებეთ. აბა. ესე ამოვნოთ. ან რა გეტყვით? მე ვური თვალები თამაიხედავი. მენდე დავატირე მე. ოპა, ოპა, აი. მოვიდნენ, მოვიდნენ. ერთი ძეხვი, ერთი ოსისკი. ბოტოლეთი ძეხვი და ერთი. ინებეთ. აბა. აჰა.
Schengen Nazwale, Gamos, Gamos. Ja mi se i sarše mi zli, ja. Da, mi se sarše mi zli. Ho, da se da svake te prehlopi to. Ne, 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 ludi guaks. Jer ti sasiski onda. Aha, batono. Sasiski šen. Aha. Jer ti ludi, wow. Aha, šen batono, čemu ludi. Da. Am dave la parakot, dave sa ubrot. Kalientura. Opa. Opa, ta moviden kalebi modian, bicho, ta gwinzach. Oi? Ай сади. Ах, ну вот вот ещё ревираться. О-хо-хо-хо-хо. О-хо-хо-хо-хо. Раз срочные заказы, то. Срочные заказы, гуак? Эхо, вы потом на. Aha. Zatkla onda. Tam ovila paraket. Aha, zmal. Так, има с раунда, а вообще выходят. И не бед. Угу. Давай саумрот. И кетвори, а кетвори. Окей. Так. Чам зонерес, ара, опа, заказил, заказил. Ой, мирам мишвили, бач. Где? Вань садит, эхлал, эхлал. Ага, эсткена. Эсткена. Аще. Эс. Опа, эгре. Eludio. Inebet. Tak. To. Nachali zadanie głakrawaca. Kiedy by to jest winar, czy mi to. Tak, kargi. Ten spára prída kúča, tvára, volá ugamový zerot. Athi S. Athi S. Neraz si zau, tak vytav dá, praktikulát. Uach, če mi gaj. Uach, če mi to. Ох, бичо, и срайки срачим.
А, у яма от колбасы бил. Мискузи. Мискузи. Ага, шин колбасы. Ага, шин колбасы. Ну что? А, к магиде рахтеба. Расселуды бьен, если они. Сами они магида умдат, бичо. Самкациани умдат, чеми гайни галай. То майца эхлаве икнеба самкациани. Дзма. Так, майца джерис. Майца, майца, майца. Чикеби, а, има чикеби арнунат. Майсаде? Мера ма интересует. Ведь рахаса. Или заказ заявила самосули. Окей, так, где хуйунда? И не бед. Да, модиаба. Да, витриот. Да, ставка, мебель. Мебели, да, витриот. Отхкациани. Базарьяра, давай. Моитано сехлайма. Походу, член улучшения вчерашнего гвидзлия. Урас формуздатим, да, улучшение. Пичу, ахали рабочее место, ротерия, эксадами. Ахали рабочее место. Ахали, а, меотхе левел, я тут меху тезиари, ахали. Дехуй, он, да? Ага, шен, калбату, дехуй. Ага. Ахахахаха. Тях. Тях, тях, мягит, хавазия не ва. Угу. Еще могу говорить. Я хлавы. Небе. Да, член Гвинда. А як? Асе. И магидис так и не балдмао. А яс. Ага. Апа, эхлаве. Ори сосисиум, да. И не бит. А, там даве лапаракот. Окей. Так, хе, бичо. Дай хуреш. Так, как мы видим, эти люди, эти им. Окей. Вот и гамма вилла пара кот парем. Эти люди уда, эти дзехуя. Базар я дар, их лавик не ба. Люди цада дзехуит. Ага. Окей. Окей. Ага. Охо-хо-хо, рада на гуяне стипеба мачеми. А
más round de juego. Ludio. Inebe. Tak, ale stále teda čo dal. Tam kad si ja nije udal tam će mislić. Aha. Kao će. Tu su mahar tega, tu kajem gize bih hova nahat. Karga di kavit, da. Dzili mi da mec da mzmao. Da sve neba mi da, ori ljudi uda terti dzehu, jehla vejk neba. Sad igem rijeli zekio, me ovdje armin tamo ja uđeru gajhani ovdje. A ba rado. Sad vas idemo ovdje buli bok. A vora uđu tualeti. Učeć veli. Aha. Ori. Ech, rád. I je uľad vúrtkov. Aha, zval. Uvali ty kárga tarišek, izlet šachu idet. Dám ho ale zdroje zbyťo. Ora sa ti. Majca, ora si mu dodalem goni. Ho, gaúďo bez sebas. Boro level, bolo... Ali da... Čeni dedat. Okej. Eha, mi goni šegvizlija barem vikidot leveli video zbolos. Morča? Ho, sve je morča. Okej, sadari će mi še sastakha listo. Tak, mi gobre bo. Ovra sormuz da ati, vera, vera uki dulovt ati. Ajme, sulco ta guakali ja. Kaj, bodi? Video barem ga oschnat. Magis dedac. Ormoci okrok čirdeba. Aha. Nechlar gamočne bána, ja ma ti dedalať. A ešte ľubaj sa nešem uvidím, na chutába. Diech, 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 modian, modian. Aschedit. Diech arény taba. Najsade. Tak já mohu jít tam asi se rapidit. Aha, ještě. Ach, on také lapala, kde kárky, kde chápu, to nebyl tam debit, kde tam nekárky lama, ty kálu na to nebyl. A baba, ty jsi našem chedeva, och, rád chvále bíra, chvále bíra, rád chvále bíra, teliva mi se na kusa nebíra.
მირთვით, მირთვით თქვენ შემოგივიდეთ, თუ რამე დახტიათ კალბასი, რამე ყვაზე ხართ, ეგრევე მოგგართმევთ. სადაც გინდათ, როგორც გინდათ. Так, ძეხვები ცოტა დაგვჭა სხვათა შორის. დასტავკაში კიდე რა შეიძლება ავირჩიოთ, ე? Аба эти გადავხედოთ. Лепс და ველებს. А, ყველაფერი გაიყიდა? Не хоясе. Рано ერ გავყიდე ყველაფერი, ბიჭო, ну გადამდი. Так, напитки, сажмелები, и всё, чеми. Зача марто эс украшениеები რა, тароები, ეგეთი რაღაც რაღაც. Э, зача молები. Набор номер 2. А, რა ვიდა თუ ვიყიდო სამნო დავა? О. რა? Грязный. О. О. Опа, опа, опа. Ага. Так, 240 გვაქვს ახლა. ეს ჯერ არ ეყოფა. 250 გვინდოთ, მა. ღამია, кайგე და კლიენტურ არ დადის ახლა, რა. მაცა, ოპა, ეგარი. Так, окей. Аба. Ох, შენ შემოგდე. Ორი ძეხვიო. Ага. Ай, ნა, ნა. ნა, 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 ნა. ო, დილობის განსახიერება. ნა, ნა, ნა. მე ახლა შემიძლია უკვე ჩავკეტო, მე მგონი ახლა 250 მექნება. აღარ გვინდა. ნიკ ტუალეტში ყარავინ ჩარჯვა. აა ეგ არის 260 გვაქვს. დავედით და ვიყიდოთ. Опа. Рагаца ახალი вообще ხვაბი გა ჩვენ თვითონ ახარშავთ თუ რა რა? რა გავხსენით? მაიცა დერთან. улучшениеებში. მეჯვაკეთ რაღაცა არის კიდე, მაგრამ როგორ ნახო? ფორმ ადაო ბიჭო. აი, გასაჩქარა რაღაცა. აი. ნიხუია. მოიცადე. აა, კარგი. ფეია პამოშინიცა. ბიჭო, აი აქ ფეია პამოშინიცა გვეყოლება. Плюс фея помощь, новая профессия для феи. Мойщик грязной посуды. Вайме, бичо. Увы, а еще так видео, что у феи перья сгачивает, мегобребо, да? Улучшение рабочего места, больше посуды. Катиоли, катиоли радгуин, да? Улучшение больше посуды. Рад, мина. Майка грили гвекнеба, он уже цвалт рагацас. Хрени его знает, бичо, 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 акнахе. Акнахе, чеми, гай, Николай, то. Улучшение бе, доставка, мебели. Ага, ай мебелиц. Дзмао. Вообще, шек бы здесь оркациане бе, а вигут, да, отхиане бе, да, вот гатсу. Ара, равнишне луба, мара. ორი სხვადასხვა ჯგუფი თუ არის? ო რა ვი მაგათი დედაც. მოგალენ მეგობრებო, ესეთი მენეჯერული ტავერნ მენეჯერი, ეს რაი რა ჯანდაბაა თუ აქ რა უნდა? ნიხოა ეს რაო?
velury perjemi moji masaka na ošemane mano. Moji zida, ora. Go sam zaruši, a moji a gajzar dao zadosnuri heo. Da, tukaj da gehmaribe nisi nio. Da sa skrisa tu su ikide to perjemi sa tu iso. Сахливо. Да, мере занязе для фейка, фе можно отправить. Ага, рандиниме перия гвеколеба, да? А, შეგვიძლია მიუთითოთ და რეცხვა. Უფრო მეტი და უფრო მეტი სპეციალისტ, мере და мере გახსნე უფრო მეტ სპეციალობებსო. უფრო მეტ ფერიას მიიღებო. Натпрод их сасвлес вер дегиве самсахур самушавсо ферия и ану гамоцილებას იღებსო და უფრო სწრაფად და უფრო კარგად აკეთებს იმ სამსახურსო და ფერიები უფასოდ მუშაობენ მაგრამ საჭმელი უნდა თო ამიტომ ჯადოსნური იმით მტვერით იყებებიან რა და მათთვის ნაიყიდო რეგულარულად А, он да выкидывает регулярно вот здесь, да, да, мат сахлан давдо. А, магари надоца, видишь, перьями меголеба, че, опа, это ра. Помощники, а, я кидан миутитебт перьепс, шен дарецхе, шен, ниса, шен несахо, ну, хвазы хрдан там перьеби, бичо, да-да-да, опа, а, крахтеба, два. Бичу, ак сачмелис гакетебаше. Наимите первый фе, меню улучшение. Так, короче. Шемдеги давали багуак, первый ферис. Иса, меню... Меню шио... Майца дыра меню... Первый ферия... Дай киравио. А, не, сари ферия. Мара ферия сунда орасир окро. Ахали профессияо. Новые события, новые рабочие места, новая мебель, новые клиенты. Зан магали таверна гвас гавчитал, чен мегубрибо мали дами джерет ме. Могли дами тебе дагим шведобебит, чему каргибот, чему კეთილებო და საყვარლებო და ერთმანეთს შეხვდებით შემდეგ ვიდეოებში რა თქმა უნდა. ითამაშეთ მხოლოდ კარგი თამაშები მეგობრებო და აბაჰე და აბაჰო მომავალ შეხვედრამდე. მე კი წავედი ახლა. ცოტა გავერთე დიდი ვიდეო გამოვიდა, მაგრამ რაღაც ისე ხალისიანი ის არის რა თამაში და რაღაც ერთობი რა ერთობის ყვაზე ხართ. აბა, აბაჰე და აბაჰო წავედი ახლა მე. ჩაო, ჩაო, ჩაო.